დავით ერაძე, სტეფანეს და მაიას გუნდის წევრი. კაი ბიჭია, მაგრამ დათოს შემთხვევაში მოხდა ისეთი რაღაცა რინგზე ემოციურ ტირე ფსიქოლოგიური ატაკის მსხვერპლი ვარ პირადად მე ისე ვფიქრობ. თუმცა მე მაინც ვრჩებოდი მიშოს მხარეს, მაგრამ ნუ მერე როგორც მოვილაპარაკეთ, ისე გავაკეთეთ ეს ყველაფერი. დათოს შევრჩიეთ ძალიან ლამაზი სიმღერა, ძალიან სერიოზული კომპოზიცია I'm Calling You, რომელსაც ფანტასტიკურად გაართვა თავი და ძალიან კარგად ჩანს, ყველაზე მეტად ბლაინდებზე და რინგზე მეტად ჩანს დათოს მონაცემები ამ შემთხვევაში. და მართლა ძალიან მოულოდნელი იყო ჩემთვის და ძალიან კარგად გაართვა თავი. ეს სიმღერა მამამ შემომთავაზა. შემეძლო უარიც, მე თქვა და სხვა სიმღერა აგვერჩია, მაგრამ იმდენად მომეწონა ვაფასებ ამ სიმღერას და ბევრი შესრულებით, კარგი შესრულება აქვს. არ მინდა რომ ჩამოვრჩე ამ შესრულებას და მეც კარგად შევასრულო. და მგონია რომ შევძლებ. ესეთი თავდაჯერებული არასდროს არ ყოფილვარ. ვეცდები რომ სხვებს არ დავემსგავსო და უბრალოდ მოვნახო ის აურა და ის მუღამი, რაც იმ მუსიკაში უნდა გამოვლინდეს, ხო აი ესე. უმაგრესი ადამიანები არიან. რაც უთი იწყება ყველაფერი, აი, რავი, უთბილესები, უკეთილესი ადამიანები. ესე თუ გრძნობდნენ მუსიკას, მართლა არ მეგონა. ვიცოდი, მინდოდა მათთან მოხვედრა და მოხვდი კიდეც, გამიმართლა, მოხვდი. მაგრამ ესეთი მაგრები თუ იყვნენ, მართლა არ მეგონა. გავაჩეროთ ეგ არის. იცი რა არის? ხო, მე ვიტყვი და მერე თუ გინდა რაც გინდა თქვი. მე ხა არანაირი შენიშვნა არ მქონდა შენთან. მე ვფიქრობ, რომ ამაზე მაქსიმუმი არ შეგვეძლო შენთვის გაგვეკეთებია, იმიტომ რომ ბრწყინვალედ ჩანხარ. მე კორექტივა არ რეპერტუარი და მინდა უბრალოდ კიდევ უფრო მეტად შორიდან უფრო მეტი პიანო რო იყოს, აი ლამის ჩურჩულით რო კი. ესეთი დარწმუნებული არასდროს არ ყოფილვარ ჩემ თავში. იმიტომ რომ დავინახე რა ხდება საერთოდ აქ და მინდა რომ მომავალში გადავიდე, იმიტომ რომ ვფიქრობ რატომღაც რომ ვარ ღირსი რომ გადავიდე სხვა ტურში. მაქვს იმის შესაძლებლობა რომ გადავიდე. მაშ ასე, თქვენს წინაშეა დავით ერაძე სიმღერით Calling You. There's a road from Wales to nowhere, someplace better than where you've been. A coffee machine that needs some fixing, and a little coffee just around the bend. To hear me, I'm calling you. There's a road from Vegas to nowhere, someplace better than where you've been. Coffee machine that needs some fixing, and a little coffee just around the bend. I am calling you. Can't you hear me? As I roll from Vegas to nowhere. დათო ერაძე! აბა, მერაბ, მოდი შევაფასოთ, ეს არაჩვეულებრივი ადამიანი სხვისი გუნდიდან არის და ამიტომ შენგან დავიწყოთ. სხვისი გუნდიდან რო არის, წესით ცუდი უნდა ვთქვა, მაგრამ კაის მეტი არაფერი არ შემიძლია ვთქვა. იმიტომ რომ აი ჩემს თვალწინ, ბრავო მართლა მაიას და დიდი მადლობა ნინო, შენ როგორ შეაფასე? აი რაღაცა გარდაიქმნა და უფრო მაღლა და მართლა ძალიან კარგი იყო, მინდა წარმატებები გისურვო და ძალიან გაზრდილი ხარ ამ პერიოდში, რასაც გიყურებ პირველი დღიდან და წარმატებები. ამაღ სახეებს გავცდები და დათო ფორჭკიძესთან გადავინაცვლებ. ძალიან მომეწონა ეს რადიკალური ცვლილება, გაცილებით უფრო მუსიკალური ყოფილხარ ვიდრე მეგონა და ძალიან კარგი იყო ეს ყველაფერი. აქ ეს იყო მუსიკა. კარგი. მაშინ მაოს კითხო თუ დიდი მადლობა სტეფანეს. მე ვიტყვი რომ დავითი ყველაზე მეტად გვიშლის ნერვებს, მაგრამ ზუსტად იგივენაირად გვიყვარს, როგორც დანარჩენი ექვსი, ანუ შვიდივე ერთნაირად გვიყვარხართ. რაც შეეხება დავითს, დღეს სიმღერა ყველაზე რთული კაცისთვის სამღერი სიმღერა და შენ ეს ძალიან მაგრა გამოგივიდა, გილოცავ, ძალიან მაგარი. დავით. მაშ ასე 0 9 3 9 3 და ისევ 9 3-ია მისი ნომერი, სამჯერ 9 3. დაურეკეთ ან დაუმესიჯეთ, ოღონდ მხოლოდ ჯეოსელის და ლაილაის აბონენტებმა.